Касулцелс регионში მოქმედ 18 კომპანიას დოკუმენტაციისა და სამშენებლო ვადების დარღვევის გამო ხელშეკრულება გადაუვადდა. Მათ შორის მოხდა გმირთა ხეივანში არსებული ობიექტებიც, დარბილდინგი და სახლი ხეივანში. Რაც შეეხება ინვესტიციების კუთხით არსებულ მდგომარეობას, აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროში აცხადებენ, რომ ბოლო ორი წლის განმავლობაში 68 ნასყიდობის ხელშეკრულება გაფორმდა, რომელთა ჯამრმაყირებულებამ მილიარდ ლარს გადააჭარბა. Ინვესტიციების 42% ტურიზმზე, 28% კი მშენებლობის კუთხით განხორციელდა. Инвестиции კუთხით ლიდერობს მშენებლობა და ტურიზმი. Მშენებლობაზე მოდიოდა განხორციელებული ინვესტიციების 28%, ხოლო 42% ტურიზმზე. Წინა წლებთან შედარებით ეს ორი დარგი არის, რადგან წინა წლებში უფრო ენერგეტიკის სექტორი იყო გამორჩეული ინვესტიციების მოსულობის კუთხით. 16-18 წლებში ბოლო 3 წლის განმავლობაში 2 მილიარდ ლარზე მეტი ინვესტიცია არის განხორციელებული.